ახაც სოფო მახსენა made in georgia ესე ვარდი ძალიან გაგვიხარდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი რომ ვართ ფინალში ვართ იმ 12 კონკურსანტ შორის რომლებიც გადაიყვანეს ჟიური და მაყურებელი ჟიური შეფასება მთლიანობაში იყო ძალიან კარგი კერძოდ კი გამოყოფდი ვანო შეფასებას ვართ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდება საქართველოში კერძოდ ნიჭიერში ეექვსი საათის განმავლობაში ვარ სარეპეტიციოში, სადაც ვაკეთებთ ახალ განსხვავებულ ინსტრუმენტებს. და შემდეგ ამ განსხვავებულ ინსტრუმენტებს და განსხვავებულ ჟღერადობას იყენებთ ჩვენს მუსიკაში. ჩვენ ექსპერიმენტალური ჟღერადობის მისაღებად დავდივართ სხვადასხვა ადგილებში. ჩვენ ძალიან ბევრი ვშრომობთ იმისთვის, რომ ნიუტებისგან მივიღოთ განსხვავებული ჟღერადობა. ჩვენ გვიყვარს ჩვენი საქმე და გვინდა ამ საქმით წარმატებას მივიღოთ. ფიქრობ რომ ნიჭიერის ფინალი იქნება საკმაოდ კარგი და მრავალფეროვანი და ჩვენს სტილს შევიტანთ ამ სანახაობაში. ნიჭიერის სცენაზე ჯგუფი თესევარ!
მაგრები ხართ, მაგრები. ძალიან მაგარი იყო. კი, ძალიან მაგარი კომპოზიცია იყო, ბიჭებო და მე და თიკა ძალიან აი შეხედავ, ხო ხედავ როგორ მაინტერესებს, უკვე ყველა ამით და რა ერქვა თქვენს კომპოზიციას. ამ კომპოზიციას რაღაცა ზაფხული. ზაფხული? ხო, ზაფხული, ჩვეულებრივ ზაფხული. ზაფხული, მეტი არა. ზაფხული. მერცო ჩემო, რაღაც ძალიან ბანალურია. მივეჩიეთ უკვე, მივეჩიეთ. აკრემის შემდეგ ხო ცოტა შეიძლება, მაგრამ ხასიათია. როგორ შეშინებული აკრემი იყო ხასიათი. მართალი ხარ, ნახე, ჩაცმულობა რა ორიგინალურია. უყვართ ამ ბიჭებს ორიგინალურობა. ვანო, როგორ შეაფასებ მათ გამოსვლას? საკმაოდ დადებითად შეაფასებ ამ გამოსვლას, იმიტომ რომ ეს ჯგუფი ძალიან მომწონს. განსაკუთრებით მივესალმები მათ ორიგინალურ რაღაც აქსესუარებს, რომელიც აქვთ, ეს ქუდები, ეს აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ, რომ უფრო ცნობადები გახდეთ. და მომეწონა ეს უფრო კლუბური ვერსია, რომელიც შემოგთავაზეთ. აუცილებლად ბათუმში ერთი კონცერტი უნდა გააკეთოთ, რომ მე დამბადიოთ მე. ერთი სიტყვა შეიძლება დავა. რა თქმა უნდა, დავამატეთ უბრალოდ. ეს არის ყველაზე ორიგინალური, ყველაზე გამორჩეული, ახალი ხარისხიანი მუსიკა, რომელიც დამზადებულია საქართველოს. კარგია, ძალიან მომწონს. დიდი მადლობა.